status șecerebuli studentebistuis davalianebis ganulebaze formulas informatsiis sapasuxod ganatlebis ministrma ciotaxnis cin briefingi gamarta formulas informatsiit mtavrobashi daibares kerzo universitetebis tsarmomadgenlebis status șecerebuli studentebis sakitxze da mostxoves rom studentebis davalianeba romlis gadaxtis pirobats ramdenime dghis cin premierma gasca tviton universitetebma dafaron ras pasuxobs am informatsias Gheorghe Amilakhvari tamta janadze daestro ministris briefings Tiah 40 milioane lariș nașuat 8 milioane lariș. Orat este încă da ușde băs acum tipul bugetz odstătii atasist atos șecerebuli studentis auditorii epși dabruneba. Cantle bise ministrul universității epși este vaza aseti ram. Acum tipul gada echti stavalie nebis 80% impirobitrob. Orat as odstă summit list pirveli august 18 obit atos șecerebul studentep stavalie nebas strulat gaunul debat. Cantle bise ministrul irtz mune barum. Orat es saris sabazro pasi. Tum zac itxaze tu sabazro pasi. Am jamindeli davalie nebis 80% iaratum stavalie studentebi Chut cerzuirat, an ramdena dacă universitatea pse mișe resurse, rom damat ebit odstătii atasist student imigon. Am teme plan de capșire ebit ministri problemas verxedas. Răcheba universitatea pse pozițias tabi supali de agrarul universitatea pse gardașe tavazebas ministris informațiit coela de tachunda. Ჩვენ ამ ისტორიული გადაწყვეტილების ფარგლებში კერძო უნივერსიტეტებს შევთავაზეთ არსებული დავალიანების ობიექტური საბაზრო ღირებულების ანაზღაურება, რასაც დათანხმდა ყველა კერძო უნივერსიტეტი თავისუფალი და აგრარული უნივერსიტეტების გარდა. Როგორც ჩანს, ამ უნივერსიტეტებს სხვა მოტივაცია აქვს. ყველა სტატუს შეჩერებულ სტუდენტს, ვისაც სურვილი აქვს მიმდინარე სასწავლო წლის სემესტრში აღიდგინოს სტატუსი უფლებამოსილია ახლავე მიმართოს თავის უნივერსიტეტს, რომელიც თავისი შინაგანაწესის შესაბამისად უზრუნველყოფს მათთვის სტატუსის გააქტიურებას. არავინ არაფერს არ აიძულებს და არავის არ აღავალდებულებს, ვისაც აქვს სრული დაეთანხმება, ვისაც არ ჰქონდა სრული არ დაეთანხმება. ეს არის ჩვენთვის, ჩემთვის მიუღებელი თანხის სახელმწიფოსგან ყიდვა. Ანუ მე, რომელსაც ისედაც ვერ ავიღებდი ამ ფულს, სახელმწიფო მეუბნება, რომ ცირა მომეცდეთ თქვენი ვალდებულება და ჩვენ ამაში მოგცემთ 80%-ს. Და გიჟი უნდა იყო, რომ არ დათანხმდეთ მაშინ. Ანუ აქ არანაირი პოლიტიკა, არანაირი არაფერი არ არსებობს. Ანუ გარკვეულ გვეუბნებიან ფულს, რომელსაც ისედაც ვერ იღებ და ამ ფულს მართლა ვერ ვიღებ. Sacalțumă că nu-s 8%. Visați rare resurse, iar este gațelul, este mingos, este un demiucan. M-ați scos finanțurat, dar m-ați scos moralul rădăț. Răcheba თავისუფალ და აგრარულ უნივერსიტეტებს მათ ერთობლივი განცხადება უკვე გაავრცელეს, სადაც ნათქვამია, რომ ისინი სოციალურად დაუცველ ყველა სტუდენტს ყოველ წელს სრულად უფინანსებენ სწავლის საფასურს ყოველგვარი წინაპირობების გარეშე და რომ მათ სტუდენტებს ვადაგადაცილებულ გადახდებზე არ ირიცხებათ ჯარიმები და საურავები. Უნივერსიტეტები ასევე აღნიშნავენ, რომ ხარისხიანი განათლების ხელმისაწვდომობის პოლიტიკას კვლავ გააგრძელებენ და ამ დამატებით ამ თემაზე პოლემიკაში მინისტრთან არ შევლენ.